გამარჯობა მეგობრებო. ვირჩევთ კაბებს. ვირჩევთ სადღესასწაულო კაბებს. ეს მომწონს. ეს ამაზე. ერთი შენ, ერთი მე. მეორე. ეხლა მე. მოდურია. უაუ, წითელი ხალიჩისთვის განკუთვნილი, მაგრამ ჩვენს რეალობაში სად უნდა ჩაიცვა? კაი. ფეხით გაჭერილი. ერთი შენ, ერთი მე, ხო? არა, არ მომწონს მე შიდაზე. უაუ, პირველზე მე ძალიან მომწონს, არა? მეოთხეზე იყოს. ერთი მე, ერთი კამილამ, ერთი მე, ერთი კამილამ. მეათეზე, ესენი იყო მოდაში, მე ზუსტად მახსოვს ეგ კაბები. აუ, ეგ უნდა დაგვედგა პირველზე. მოგწონს, მე არა. საქორწილო კაბა და მეცხრეზე დარჩება. აუ, რა ლამაზია. მოგვეწონა შენ? კი. ბევრი ლაიქები და კომენტარები. გამოიწერეთ ჩვენი არხი. პაკა. მუა.